პატარა პუმპულა თავია. ერთიო, ეს მეშაჩა. მე მინდა ჩავიცვა თეთრი ჩოხ. ვაი მე მომშია. იგივე შენი თავი რა. ჩემო ძირფას ეს იმამულებო. მოიცადე. ე ათხალას ალა ხელები გაიშვა ჩოხ. ცხოვრება მშვენიერია გია. ილეთები არის რაც ძალიან კარგად გამოსდის. რომები. მარგო გაზასხდი. მარგო. ერთი გამწელი და წამიყვანე იქ. მარგო. თეატრა. გაიო ბეტო. ეცინდა. ი შენკლელი ხარა. Пока. Кого это? Да, обтуртец. Не так. А как? А как? Али, я как-то... Ахлаха, не ли вас я к ним? Клашан, я тебе здесь снова, да? Там, а там вы? Правильно, да, хочу, да, вы здесь. А, да, где ты, да, гайбаш? Ну, мечку бы я принесу. Ну, как-то чай пьет, ну, чай. Чай, чай.